ერთი ანეკდოტი უნდა მოგეყვეთ, დღეს მოვისმინე. ანუ ერთ ტიპს დაიჭერენ და პოლიციელები დაიჭერენ და ანუ ნარკოტიკს აღმოუჩენენ რა, მაგის გამო დაიჭერენ. და ეკითხებიან ახლა ეს სად ქონაო, ეს სად იშოვეო, სა ქონაო და სად ქონაო და ჩემ სახლშიო კამუცე იდო და ევიღეო. ხო და კამუცე იდო და კამუცე ვინ დადოო კამუცე. <laughs> ეს ნარკოტიკი კამუცე ვინ დადოო? კამუცე ვინ დადო და მამაჩემმა დადოო. მამაშენს ვის მიცაო? მამაშენს ვინ მიცაო ეს ნარკოტიკიო? მამაჩემს ვინ მიცა და ჩემმა ძმამ მიცაო. ხო და შენ ძმა საიდან ქონაო? ახლა მიდის ახლა ჩაძიება, ახლა გამოძიება ეკითხებიან ახლა და ჩემ ძმას ვინ მიცა და მე მივეციო და <laughs> შენ სად ქონაო და კამუცე იდო, კამუცე იქ ევიღებ. <laughs>